გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია ავეჯის სახლი ნიტა. ახლა გამარჯობა, ეს არის 33 შეკითხვა. გამარჯობა. მზადხარ რომ მოპასუხო ჩვენ შეკითხვას? რა თქმა უნდა. კარგი, მაშინ დავიწყოთ. რისთვის იღვიძებ ყოველ დილას? ყოველ დილას ვიღვიძებ იმისთვის, რომ გავიგო რა გადამხდება დღეს. მშობლების რა დარიგება არ შეასრულე? ბევრი დარიგება არ შევასრულე, მაგრამ არ უნანობ. იმიტომ რომ ჩემ შეცდომებზე ვწალობ ხოლმე ყოველთვის. ისე დაუჯერებს მშობლებს უმრავლესობა, მათ ერთჩევა გასათვალისწინებელი. რა გენატრება ყველაზე მეტად ბავშვობიდან? ბავშვობიდან მენატრება აი რაღაც უდარდელობის შეგრძნება, რომ არ ნერვიულობდი და პრობლემები რომ არ მქონდა და სიმშვიდე, ის მშვიდად რომ ვიყავი ის. მოგზალი. ბიჭმა ქუჩის აკადემია აუცილებლად უნდა გაიაროს შენიაზრით? ისეთ არის ირგული მყავდა პროფესორები ამ დარგში. ასე რომ დიდი ინფორმაცია მქონდა მეც ამ აკადემიის შესახებ, თუმცა ვთვლი რომ აუცილებელი არ არის რომ ყველა ბიჭმა გაიაროს ქუჩის აკადემია, ბევრი უკეთესი აკადემიებია რომელიც უნდა გაიაროს და დაამთავროს. ყველაზე დიდ პროფესიონალად რომელ საქმეში მიიჩნევ თავს? ალბათ იმ საქმეში, რომელშიც ყველაზე მეტი ვისწავლე და ყველაზე დიდხანს ვიმუშავე, ეს არის საზოგადოებასთან ურთიერთობა და მარკეტინგი, ანუ პიარი და მარკეტინგი. ყველათ კომპლიმენტი გითქვამს? ყველათ კომპლიმენტი მითქვამს, ალბათ მითქვამს, მაგრამ ძირითად შემთხვევაში ვცდილობ, რომ არ მოვატყო ადამიანი, ანუ თუ იმ დღეს მომწონს, უთხარ რა ლამაზი ხარ, თუ არ მომწონს, არაფერი არ უთხარ და სხვა შეიძლება ძალიან კრიტიკული ვარ ახლობლების მიმართ, ანუ ვერასდროს ვერ ვატყუებ, რომ მათი გაკეთებული ის რაღაც კონკრეტული მომწონს, თუმცა ნათამაშები როლი იქნება თუ ნამღერი სიმღერა, ძალიან კრიტიკული ვარ და ვთვლი, რომ ეს კარგია, იმიტომ რომ მათთვისვე არის უკეთესი. როგორ ფიქრობ, ვინ იქნებოდი წინა ცხოვრებაში? დავწერ. პატარა წინა ცხოვრებაში, ანუ მეფე ირაკლი ჩარკვიანი იქნებოდა, ძალიან უხდებოდა თქვი რომ მართლა მეფეა და მე ვიქნებოდი ლორდი. ლორდი ბახა. კი. რაღაც დიდებული კაცი რა ვიქნებოდი ზუსტად. ძილის წინ რაზე ფიქრობ ხოლმე? ძილის წინ რაზე ვფიქრობ ხოლმე? ალბათ თუ რამე პრობლემა მაქვს, ნუ იმაზე ვღელავ და იმაზე ვფიქრობ როგორ გადავჭრა სასწრაფოდ და თუ ხვალ რაღაც მნიშვნელოვანი მეორე დღეს მნიშვნელოვანი დღე მაქვს, იმაზე ვფიქრობ როგორ გავაკეთო ეს დღე კარგად და როგორ ჩავამთავრო. უკვდავებას მოისურვებდი? უი, უკვდავებას მოისურვებდი იმ შემთხვევაში თუ 30 პლუსი მექნებოდა. ანუ ჩემთან ერთად 30 კაცსაც თუ გავაუკვდავებდი, თუ როგორა. ის გამოუყვარხარ ყველაზე ძალიან ადამიანებს, როგორ ვთქვა. უი, ეგო, ну, რა თქმა უნდა, მათ უნდა ვკითხოთ, მაგრამ მე რა მგონია, იცი? ხო, მე მგონია, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან მიყვარს ადამიანები. ანუ აი ყოველთვის აპრიორი ახალ ადამიანს რომ გავიცნობ, ძალიან კარგად ვარ მის მიმართ განწყობილი და თუ რაღაც კედელს არ შევეჯახე, ბოლომდე ესე გრძელდება. ანუ მიყვარს ადამიანები ძალიან. შეიძლება მიყვარდება? არა. არა. ალტრუისტი ხარ თუ ეგოისტი? უფრო ალტრუისტი. მაგრამ ხანდახან რაღაც შემთხვევაში ეგოისტიც ვარ ხოლმე. აი რაღაც კომპრომისება რა სასაჭიროა, იქ უკვე ეგოისტობა მერთვეო. ბახო, შენი საყვარელი ციფრი ან რიცხვი? ჩემი საყვარელი ციფრი არის 12. და აგავიგვიდა. რა შემთხვევაში მისცემ ახლობლებს შენს ცხოვრებაში ჩარევის უფლებას? ვაი, იცი რა, ჩარევის უფლებას არც ერთ შემთხვევაში არ მივცემ, მაგრამ აუცილებლად გავითვალისწინებ, მათ არის ანუ ყავს ესე სხვადასხვა სფეროებში კომპეტენტური ადამიანები და სიამოვნებით ვითვალისწინებ. ოღონდ მინდა რომ გადაწყვეტილება იყოს ჩემი, რომ პასუხისგებლობაც ჩემზე იყოს და სხვას არ დავაბრალო. როგორ აუხსნიდი შენ შეყვარებულს შენი პერანგის საყელოზე ქალის პომადა რომ ენახა? ვეთყოდი რომ ახალი ტრენდია პომადიანი პერანგები. ან არ ვიცი, ანუ ვეღარა მოხსნიდი უკვე ხა თუ ნახავ. ესე იგი ტყუილებით შეკეთე. არა, არა, ვიხუმრე. რომელ კერძს არ ჭამარას დროს? აი მე ძალიან მიყვარს ჭამა და თითქმის ყველა კერძი გემრიელად მომზადებული, შემიძლია რომ მივირთვა თუ არის ხო ლამაზად მოწოდებული, გემრიელად მომზადებული, ყველაფერს ჭამ. არ ვიცი. რას მიიჩნევ ყველაზე ძვირფასად საკუთარ ცხოვრებაში? ყველაზე ძვირფასად საკუთარ ცხოვრებაში, ალბათ, ну, ბანალური ვიქნები, ოჯახს, მეგობრებს, ანუ ადამიანებს ისევ ჩემს ირგვლივ. რა არის საჭირო შენს ხასიათზე მოსაყვანად? იცი რა, არ ვარ ცუდი ხასიათის, ძალიან ადვილად მეცვლება ხასიათი, უცებ შეიძლება თუ სხვა ხასიათზე დავდგე, მაგრამ ისევე უცბად მოვიდე ხასიათზე, ანუ კარგი ამბავი, ვიღაცის სიხარული, სხვისიც და ჩემიც. ფულის გადადება შეგიძლია? არა.
აბა მაჩვენე რამდენი გაქფული ხარ? ფული გადადება არ შემიძლია, შეიძლება დავხარჯო ერთ დღეში და მე ვიარო სამი კვირა ფეხით მაგალითად. ეგეთ აი ეს ხო. ანუ ესეთებიც ხდება ხოლმე. ხო, 100 ლარ. აჰა. შავი თუ თეთრი? აა შავიც და თეთრიც აუცილებლად. ყველა მეგობრის დაბადების დღე გახსოვს? არა. შენი ცხოვრების რომელ ეპიზოდს დაუბრუნდებოდი თავიდან, რომ შეგეძლოს? ვაიმე, ამ შეკითხვაზე პირველი ეგრევე მახსენდება. ერთი შემთხვევა, როცა ამერიკაში მიშურდნენ სასწავლებლად და კატეგორიული უარი განაცხადე, ანუ ძალიან გავძალიანდი, მინდოდა არ დარჩენა, მინდოდა ჩემი მეგობრებიდან ჩემი დედაქალაქი, მაგრამ დღეს ნანო, აუცილებლად წავიდოდი ერთი 4 წლით და მე რა თქმა უნდა დავბრუნდებოდი. ერთი მაგიური უნარი რომ მქონდეს, რა იქნებოდა ეს? ერთი მაგიური უნარი რომ მქონდეს, იქნებოდა ეხლა პირველი თქვათ ვიფიქრე რომ გავფრენდი, ვიფრენდი თქო, იმიტომ რომ მომწონს ფრენა, მაგრამ ისედაც დავფრენა, ამიტომ იყოს სიზმარში თუ რეალურად? გაცოცხლება ადამიანების. სიზმარში ფრენია? სიზმარში მიფრენია და ცოტა სიცოცხლეში ცხოვრებაშიც დავფრენა ხოლმე. ის ამის გარეშე ძალიან რთულია. კი ბატონო, სამი რამ რითაც ყველაზე ძალიან ამაყობ? სამი რამ რითაც ყველაზე ძალიან ვამაყობ? იცი რა არის? მგონი რომ ჩემი მთავარი მიღწევები რომლითაც ვიამაყებ ეს წინ მაქვს ჯერ და ვამაყობ რითი. აი რაღაცას რო ჩავიფიქრებ ხოლმე და ის გამომივა ზუსტად ისე როგორც მე მინდოდა და ჩემთვის ესე პატარ-პატარა სიამაყეები მიგროვდება. ისე ვამაყობ ისე ადამიანები. რა საკეთებ როცა გაბრაზებული ხარ? და გმირებით, ჩვენი გმირებით, რა თქმა უნდა ვამაყობ. როგორ რა საკეთებ როცა გაბრაზებული ხარ? გაბრაზებული ვარ ძალიან ცუდი სხვათაშორის. რა თქმა უნდა, ყვირი და ვჩხუბობ და აი ეს გამოვხატე, იმიტომ რომ ემოციური ტიპი ვარ და გაბრაზებასაც ემოციურად გამოვხატავ, თუმცა აი მდგომარეობიდან რომ გამომიყვანო ძალიან უნდა ეცა და რთულია, თუმცა გამოვსულა და აი მაშინ მარტო არ ვიცნობ ის ვინ არის საერთოდ. მონსტრი ხდები, აი მე საპარელი და სხვა ხვა სულ სხვა რა კურსით დამენახავ ვიწყობიდან გამოსულს არ არის კარგი. როგორ ფიქრობ, ბედნიერებისთვის მხოლოდ სიყვარული საკმარისია? ბედნიერებისთვის მხოლოდ სიყვარული, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი. აბა კიდევ რა უნდა იყოს? ხო? ვაი. ჩემი ორსასმენი დამივარდა. ამის გარეშე არ შემიძლია უშოს. დაო? ბედნიერებისთვის მხოლოდ სიყვარული საკმარისია თუ არა? ბედნიერებისთვის მხოლოდ სიყვარული საკმარისი არ არის. და რატომ ეს კითხვა? აა, რატომ? იმიტომ რომ არსებობს რაღაც ისეთი პირობები, რის გარშეც მაგალითად მატერიალური შესაძლებლობები, სიყვარული, თუ არ გაქვს მატერიალური შესაძლებლობა, შეიძლება განელდეს, რაღაცნაირად აირიოს, პრობლემები გაჩნდეს ისეთი, რასაც იმის გარშე ვერ გადაჭრა და გაფუჭდეს უთერთობა. ანუ სიყვარულს ჭირდება რაღაც დამხმარე საშუალებები. გასაკეთებია. თვისება, რომელიც არ გაქვს და გინდა რომ ქონდეს. თვისება, რომელიც არ მაქვს და მინდა რომ მქონდეს, იცი რა, ეგრეთ ძალიან ბევრი მაქვს, მაგალითად მინდა რომ ძალიან კარგად ვუკრავდე, რაღაც ბევრი ეგეთიც მაქვს, მაგრამ ხშირად ხუმრობით ვამბობ ხოლმე, რომ რო ვიყო უფრო მეტად ნაგლი, ძალიან გამომადგებოდა ცხოვრებაში, ჯერ ერთი მგონია რომ ძალიან ბევრი ფული მექნებოდა, და ამიტომ გავახარებდი, მოკლედ ნაკლია ეგ თვისება, აი ცოტა უფრო მიწოლი და ნაგლი რო ვიყო, ხუთიანზე იქნებოდა ჩემთან. შენი აზრით, რა ხიბლავთ მამაკაცებს ქალებში ყველაზე მეტად? მამაკაცებს ქალებში რა თქმა უნდა ყველაზე მეტად ხიბლავთ გარეგნო, აი საინტერესო გარეგნობის და ინტელექტის ნაზავი. ანუ ის რაღაცა, რომელიც გამოიხატება შარმში და პესტში, რომელიც ქალს უნდა ქონდეს. დრო ყველაფერს ყურნავს? დრო ყველაფერს ვერ ყურნავს სამწუხაროდ. ბედის წერის მჯერა ხა? ბედის წერის მჯერა. აი ის არის ჯერა უნდა მგონია რომ ჩვენ თვითონ წერთ მაინც ჩვენს ბედის წერას და ჩვენზე არის დამოკიდებული. ხოლო ხუთი ნივთის კონის უფლება რომ ქონდეს, რა საერთჩემდი? ტელეფონს. ან ტელეფონი არის მულტიფუნქციური, იქ მაქვს მუსიკაც, კინოც, ყველაფერი. შემიძლია ტელეფონით გავაკეთო და ახლა რაღაცები მჭირდება, თუ არ ითვლება ჯაგრისი და ასე შემდეგ. წავიდები, ხო, სუნამო, საუცრე. რასიც უნდა იყოს საკუთარ ცხოვრებას. საკუთარ ცხოვრებას მიგუცმიდი პროფესია თუ ადამიანს თუ ნებისმიერ რამ შეიძლება ეჩვან ვინმე? ხო, იცი რა, აი მაგაში იქნება ალბათ ეგოისტი. ესე საკუთარ ცხოვრებას ადამიანს ვერ მიგუცმი, თუმცა ძალიან ბევრს გავაკეთებ, რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახისთვის, შვილებისთვის, მეგობრებისთვის, მაგრამ ესე ფლად ცხოვრებას ვერ მიგუცმი. და პროფესიას იმდენი მაქვს, რომ ერთ ვერ ამიჩი. და ბოლოს მე დაკითხავ, რომელი სიმღერა აღწერდა ყველაზე კარგად?
მელისე ო ეს ძალიან რთული კითხვაა ჩემთვის, იმიტომ რომ განწყობის და მიხედვით სხვადასხვა სიმღერა აღიწერდა და მიყვარს ძალიან ისეთი არეული მუსიკალური ჟანრები ხანის კი ჯარეტი my song. ძალიან დიდი მადლობა. აი ამას მოუსმენ ზუსტად თქვენ რა დაგემშვიდობთ. მადლობა თქვენ. გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია AVG სახლი ნიტა.